ჩვენ საყვარელო მაყურებლებო, როგორც იქნა ძალიან ხანგრძლივი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით და დღეს გვექნება ძალიან საინტერესო და სახალისო გადაცემა და ჩვენი სტუმარია, როგორც უკვე ხედავთ, ყველასთვის საყვარელი, გამორჩეული, განსხვავებული ინფლუენსერი ლიკუნა ხაჭაპურიძე. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ყველას. კარგად ვარ, ეხა ჩამოვედი გერმანიიდან, ერთი თვე ხდება უკვე და რასაც ვეგუები აკაუნტ ტაიმს და გადმოვდივარ აკაუნტ ტაიმსა და როგორ მოგწონს აკაუნტობა? ძალიან მომენატრა ხალხი და მომენატრა ეს რეჟიმი, იმიტომ რომ იქ ბევრ ხალხს არ ვიცნობდი და რაღაც ისე ვიყავი ხალხის ურთიერთობას მოვაკლდი და ეხა რაღაცა ნახულობ ჩემ მეგობრებს და ვისებ ამ ენერგიას. ძალიან კარგი, მოკლედ მიხარია. დღეს გვექნება სამ ეტაპიანი გადაცემა. პირველ ეტაპი იქნება, ასე ვთქვა, სასარგებლო რჩევები შენგან გაუზიარებ იმ გოგოებს, რომელსაც სურთ, რომ გახდნენ მოდელები და ინფლუენსერები, როგორ უნდა მიაღწიონ იმ ყველაფერს, რასაც რეალურად შენ მიაღწია დღეს. გავზიარებ სასარგებლო რჩევებს, ასევე მოგვიყვები თუ როგორ გიგმავ კონტენტს, როგორ ამუშავებ ფოტოებს, როგორ დებ, როგორ იღებ, იმიტომ რომ გონია რომ ყველაზე საინტერესო იქნება შენგან ამის მოსმენა და ამის შემდეგ უკვე ჩვენი ყველაზე სახალისო ნაწილი იქნება, რომელიც არის ჩვენი თამაშები და ჩვენ არიცი დღეს რას თამაშობთ, ასე რომ ძალიან საინტერესო და კარგი თამაშები გვაქვს მომზადებული. მოკლედ დავიწყოთ თუ გეთხარ. პირველ რიგში ლიკუნა, ალბათ ძალიან საინტერესო იქნება გოგოებისთვის, შენ როგორ მიაღწია ყველაფერს, რა გზა გამოიარა და როგორი იყო შენთვის ეს ყველაფერი და როგორ მოხვედი აქამდე? მოკლედ, პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ არ მგონია რაღაც ბევრ რაღაცას მივაღწია, მაგრამ რაც შეიძლება ესე ვთქვა, არის ძალიან დიდი შრომის ფასად, იმიტომ რომ ყოველდღიურად მე ესე ვიწყებ ხოლმე დილას, რომ გეგმავ გადაღებისთვის კონტენტი როგორ უნდა იყოს, ვდგები და ვწერ ან ლეპტოპში ან რაღაც ჩემი ბლოკნოტი მაქვს მან. ყველა ბრენდისთვის ლუქებს, ლოკაციებს, ყველა ბრენდ სხვა სხვა სტილის ფოტოები ჭირდება ხოლმე და ვარჩევ რაღაცნაირად, რომ მათ ესეთ ნიშას მოვერგო, მაგრამ არ დავკარგო ჩემი სტილი. მოკლედ, ესეთი რჩევა მინდა უთხრა დამწყებ ინფლუენსერებს, ესე რომ ვთქვა, გოგოებს, რომ პირველ რიგში ქონდეთ თქვენი ნიშა, თქვენი სტილი, ამას არ გადაუხვიოთ ხოლმე და შეეცადეთ, რომ რაღაც თქვენი ფერი იპოვოთ. ანუ ამას ისე ვამბობ ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცნაირად მე ვიპოვე ჩემი ფერი და ფიძებს რომ შეხვალ და ალბათ მიგხვდებით ხოლმე. მიხვდებით რომელიც ჩემი საყვარელი ფერი და სტილის, ნიშის, სპორტის შემდეგ უკვე მარტივი არის რა ეს ყველაფერი. რაც შეეხება ხა ბრენდებთან თანამშრომლობებს და ასე შემდეგ და ასე ვთქვათ ფოლოვერების გაზრდას და ინსტაგრამის და TikTok-ის თუ YouTube-ის არის სულერთია. ყველა პლატფორმაზე აქტიური ხარ. YouTube-ი არ მაქვს საკუთარად რაღაცნაირად შეპილი ჩემ ფოლოვერებს რომ გავაკეთებ თქო და იმდენად რთულია. ანუ იმდენად შრომატევადი, ანუ ვთქვათ ინსტაგრამში სიმხელა შრომას და გულზდებ, რომ რაღაცა არ მჩება ხოლმე დრო YouTube-ისთვის. აი TikTok-ისზე ცოტა ამ ბოლო დროს აღარ ვარ აქტიური. ა მოკლედ ესეთი რჩევა მექნება, რომ თავი და როგორ დავიწყო მოკლედ. აბა როგორ დაიწყო და რჩევასავით იქნება. გულისმოფ აი ბოლო პერიოდს რაც იქ წავედი და რაც დავიწყე უცხო ბრენდებთან, დანიშნულ ბრენდებთან თანამშრომლობა დაიწყო ესე. მოკლედ გამოვიწერე რაღაც ისეთი კონსეპტიული რაღაც ისეთი ბრენდის, რომელიც ძალიან ცნობილი არის და შეგიძლია თქვენ იგივე გააკეთოთ. არ გულისხმობ რაღაც ისეთ დიდ ბრენდებს, რომლის თქვა სამოსი შეძენაც შეუძლებელი არის. გულისხმობ რაღაც იაფასიან რაღაც ტანსმოს, რომელიც ძალიან ცნობილი არის. შეგიძლიათ რომ იყიდოთ ეს სამოსი, გადაიღოთ კონტენტი, დათაგოთ ეს ბრენდები და ჩემ შემთხვევაშიც მოხდა ეს. დავთაგე, გადაიტანა რაღაც ბრენდმა ჩემი სურათი და ამ სურათის გადატანის შემდეგ გამოჩნდა იმდენი ბრენდი, იმდენი ხალხი დამემატა უცხოელი და რაღაცნაირად მოტივაციაც მომეცა მე რა შემთავაზე რაღაც ერთმა ძალიან დიდმა ბრენდმა მაგისთვის შექმნილი კონტენტი იმათმა რომ დადეთ ჩემი ფოტო უკვე კიდე 2-3 ბრენდი მომიტა და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი შრომის ფასად და რაღაც შორიდან ჩანს ხოლმე რომ თითქოს ძალიან მარტივი და სახალისო ეს ყველაფერი და თავიდან იყო კიდევაც და ეხა რაღაც მომენტში ძალიან დამღლელია იქიდან გამომდინარე რომ ძალიან სამსახურები თუ გგები ამ ყველაფერს და კი ანუ საქმეა ამას საქმეა და იქაც გერმანიაში სხვათა შორის საშუალებს რომ ვიღებდი DHL-ი დამეკავშირეთ და მითხრა რომ თქვენ ვეღარ მიიღებთ საჩუქრებსა, რატო იღებთო, ანუ საჩუქარი რატო არისო ეს ყველაფერი? და მეთქე ეს ინფლუენსერი ვარ თქო, ბლოგერი ვარ თქო და ვქმნი კონტენტს ბრენდებისთვის თქო და უნდა დარეგისტრირდეო მაშინა როგორც ინფლუენსერი. ოფიციალურად ინფლუენსერი დარეგისტრირებული და
და სახუმრობ ხოლმე ამაზე. ანუ არ აქვს საშუალება ესე რომ საჩუქრად გამოგეთხოვა. ხო, ანუ აი ბევრი საჩუქრები მომდიოდა, რაღაცნაირად დამიბლოკეს, ანუ უკან გავაგზავნით, თუ არ დარეგისტრირდებით და დაბრეგისტრირდი, ანუ იქ სახელმწიფოს უხდით თანხას მე. ხო, ანუ როგორც გამიგია. ხო, ინმე წარმეთ. გერმანელი ინფლუენსერებისგან გამიგია და თან როგორც ვთქვი, რაღაც ვალდებულები არიან, ანუ ჰეშტეგები გავაკეთე. კი, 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 აუცილებელი არის რომ მაგალითად რეკლამა რო არიან, გიფტინგ რო არის მივანიშნოთ, ნუ თუ თანხას გიხდით, მაგალითად აუცილებელია რომ მივანიშნოთ და ასე შემდეგ. საქართველოს ჯერ სორს ვართ მაგისგან, რომ მეგონი რომ მექამდეც მივა. აუ საქართველოს ფათაშორის ანუ ძალიან ბევრი წარმატებული ესეთი ბრენდი არის თქვენ პირობში და ანუ არ ჩამოუვარდება თქვათ გერმანულ თუ ამერიკულ თუ ბრიტანულ ბრენდებს რომელთანაც თანამშრომლობ. თუნდაც ურთიერთობის, თუნდაც პატივისცემით ამის მოს ინფოსერიად მინდა წავწდილობთ რა თან ვწდილობთ იმასაც რომ განვავითაროთ ეს პროცესი. და ძალიან ძალიან კარგი და ესეთი არის ჩვენთვისაც სასარგებლო და სასიამოვნო რაც თავარია. შენერი გოგონებთან ურთიერთობა და გაცნობა ასე ახლოდანვე. აა ლიგონა, აი რამე სირთულე თუ გახსენდება, აი მაგალითად, როდესაც ცნობილი ადამიანი ხდები, გინდა არ გინდა ძალიან იმატებს კრიტიკა. ანუ რაც არ უნდა გააკეთო, ყოველთვის აზრი ყოფა ორად, არსებობენ ადამიანები, უმრავლესობაც ძალიან მოწონხარ, მაგრამ არსებობენ ისინი, ვინც აი ეს მთავარი მიზანიც არის რომ უბრალოდ რაღაცა კითხას, რაღაცა ცუდი კითხას გადაკრიტიკოს და ამას როგორ ეს როგორ გადაлахე რეკორდი. ეს რა არის? სხვადასხვა TikTok-ი რო შევქმნე მე თავიდან პირველად მაგედან წამოვიდა ძალიან დიდი ნეგატივი შემოგვიდა TikTok-იდან. და თავიდან რაღაც ძალიან წინდა მართლა მიწელია ძალიან ბევრჯერ და ძალიან გამიწდია მართლა გულით, იმიტომ რომ ძალიან სენსიტიური ვარ. ფოტოებს და სხვანაირი ჩანან ხოლმე და ყველა სხვანაირი გონი მაგრამ არა რეალურად მაგრამ რაღაცა ძალიან სენსიტიური ისეთ და ყველაფერს გული მიჩუყდება ხოლმე და თავიდან მოკლედ ძალიან ისე გუთქებოდი ამ ყველაფერს რომ ვაიმე და ხوار გამომასწორო რამე რაღაც არასწორად ხوار ვაკეთებ და მე მიხვდი რომ არაფერს არასწორად ვაკეთებ უბრალოდ არსებობენ ეგეთი ადამიანები ვინც არ იციან შენ ისტორია არ იცის შენ უკან რა დგას და რაღაცნაირად მარტივად გაკრიტიკებენ და ისეთ სიტყვებს გეუბნებიან რომ არც უფიქრდებიან და არც იციან მე შე რა რეაქცია გიქნება. ამიტომ ეხა დღეს რაღაც აღარ ეგეთი რეაქცია ხო ვფიქრობ რომ ანუ ყველას ვერ მოიწონები, ჰეითერებიც აუცილებელი არის და აი ჰეითერებიც რაღაცნაირად მე მოდიოდ ეს მარტივს ხო. კი რა თქმა უნდა, თან მე მგონი TikTok-ი ეგეთი პლატფორმაა, TikTok-ზე ყველაზე დიდი აგრესია რაღაც არ უნდა წარმოიდგინოთ და ყოველთვის ჩვენც რო დაგვიდია რაღაცა ვიდეო, აი რა შუაშია კომპანიის TikTok-ზე. ხო, აი რაღაც არ უჩელება, უკან რაღაც ნიფთი არ მოეწონა. აი ეგეც რაღაცას მართლა არაზრს არ ვიცი, ანუ არაზრს ჯერ არ ვაკრიტიკებ ხოლმე, არა ვიცი ეს ცხოვრებაში, თქმა უნდა, მაგას კომენტარები რო დავწერ, ანუ ძალიან ცუდია მართლა, რა იცი ის ადამიანი მაგ ვიდეოს სიტყვაზე, მაგ ვიდეოს რო იღებს, ანუ რა უდგას უკან წინ, რა გასაჭირია აქ, რას გრძნობს, რასაც ხედავ სოციალურ ქსელში არ არის. მაგის უკან ძალიან დიდი რაღაცები დგას, ბევრი სირთულე, ბევრი ტკივილი და ასე შემდეგ და არ შეიძლება რა ეს ადამიანების განცდა ეგრე მგონი. გეთახმები ნამდვილად. აიც რა მეინტერესებს, აი მაგალითად როცა გეგმო, აი შენ თქვი რა შენი ფერი უნდა იყოს. კი, კი. ჩვენც მაგალითად აი კომპანიას გვაქვს ჩვენი ფერი და ფიდი სულცილთ რომ ფიდი იმ ფერში გავაწყოთ, მაგრამ აი ხდება ისეც რომ გადაიღებ ფოტოს რომ ძალიან მოგწონს, მაგრამ შეიძლება ის არ ხდება. არის სხვა ფერი. ან სხვა ფერი რაღაც ტანსაცმელი გაცვია რომელიც რაღაც მომენტში არ ხდება. აი ამ დროს როგორ ვიქცევ? მე სხვა შორის, მე სხვა შორის ან ბენდებთ რომ თანხო, პირველში ჯერ მეკითხებენ რა რა უნდა ავარჩიო, მაგათი საიტიდან რომ ესე პირდაპირაც აგზავნიან ხოლმე რა თქმა უნდა, მაგრამ ხშე შემთხვევაში არის რომ ლუქებს მე თვითონ ვარჩევ და ფერებს მე თვითონ ვარჩევ. და სულ ვარჩევ იმ ფერებს და იმ სტილს, რომელიც მაგალითად მე მომწონს, მაგრამ არის რომ თქვა ის პრინტი არ არის ჩემი სტილი და რაღაცნაირად ამოვარდნილი ვარ და მაინც აი რაღაცა დეტალი მინდა ხოლმე რომ ისეთი იყოს. მაგრამ თუ აი რაღაც ისეთი ფერი მაგში არის, ხო შემთხვევა რომ რაღაცა არ უხდება წინა დადებულ პოზს. ჩათეთრი ეგრე. ძალიან კარგი გამოსავალი. დება მართლა ხო, შავთეთრზე მე მარტივად ვიქნები. ან კიდე არის ხოლმე რაღაც ფერები მაგალითად ზაფხული არის. ჩემი ფიდი სხვა ფერებში არის, თუნდაც არის სხვა ფერებში არის სეზონი. ძალიან მომწონს მე მაგალითად აი წვანე მაგალითად დავდე ბუნების ფოტო და მე და ზღვის ფოტო ძალიან უხდება ურჯი. მე როკო შავთეთრიც ისე ჩაჯდება, რომ ეს ფერი შეიკრება, წითელიც ხდება ამ ფერს, მაგრამ ისე უნდა ვქნათ, რომ მასეთ სადა იყოს რა, აი თვითონ ერთ ფოტოში ბევრი ფერი არ უნდა იყოს, მაგრამ გააჩნია ხო ვიღაცა შეიძლება ჭრელი ფოტოს ახლა მე ჩემზე ვიტყვი. და ეგეთი ნიშა. ვიღაცა ხო, ეგეთი ნიშა აქვს, არ აუცილებელი არ არის შავთეთრ შავთეთრ ცურად. ანუ თავარი არის რომ რაღაცა ნიშა ქონდეს, ძალიან ბევრი გოგონა პოსტ გამოწერილი ინსტაგრამზე, ვინც აი ძალიან ფერადი რაღაცები აქვს და ისე მომწონს, აი გიჟდები მართლაც მაბედნიებს ხოლმე და
თავარი არის ეგრა მოკლედ, რომ თქვენი ნიშა კლიპად დაჭერილი და და აი მაგალითად აი შენ აღნიშნე, რომ ზამბური გოგო ყავს გამოწერილი, აი რა საკვირდები, რა გაინტერესებს ხოლმე, როცა სხვა ადამიანს აფოლოვებ. ვარ უცხო რაღაც ვერ გეტყვით ეს პირველი შრას ფაქტი, მაგრამ აი მაგას რომ დავინახო ხოლმე, რომ თავისი სტილი აქვს, ან საინტერესო რაღაც რჩევებს მოაცლებან, ეგრევე ინსპირაციის წყარო ყავს იმ ვიღაცები ყავს. კი, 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 რამოდენიმე გოგო არის. ვინც ხარ შეიძლება დაგაფოვოს და ისე მიხარდა. მაგრამ ბოლო პერიოდში რაღაც სიმძიმეები და სირთულეები გამოვიარეთ ცხოვრებაში და არ ქონდა რა თქმა უნდა ბოლოს მაგისტრავი და არც ძალიან დრო სურათები გადაიღო ჩემთვის და იქ ფრანკფურტში ერთი ფოტოგრაფი იყო ძალიან მაგარი გოგო, ის მიიღებდა ხოლმე ხანდახან და ხანდახან ჩემით აი ეს მიყიდა რა ქვია ტრიფოდ და ჩემით მიიღებდა ხოლმე ვიდეოებსაც და ფოტოებსაც ჩემით. კი, ანუ ის გოგოები, ვისაც არ ყავს ფოტოგრაფი მეგობარი შეყარებული. ხო, ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი გოგო იღებს თავისი ფოტოებს და კი რთული არის ხანდახან, ანუ ხა მიდი დააყენეთ ეს მომიქეციან. მაგ და ბუთხი. ბუთხი ყველაზე ტყვიანური, კი. ხოჯორს ეკარტი მეც გამოფხატა და საკმაოდ მარტივი და ისეთი კარგი არის. თან თუ გაგვთ თქვა თაი კომპლექსი ფოტოგრაფთან პოზირებს, ჩართეთ თქვენით, გააკეთეთ და იხტუნავეთ, იცინეთ ინტერესს. კი ბატონო, რომ ეს ხარჩევა თუ გაქვს, რასაც ესე გამოზიარებდი გოგოებს. თუნდაც აი ამ კრიტიკას დაგასამკლავებლად, თუნდაც იმისთვის, რომ აი ყველას გონია ხოლმე, რომ რაღაცას რომ დაიწყებ, მაშინ უნდა ნახო წარმატება, მაშინ. არა, ძალიან ძალიან დიდი შრომის და დიდი დროის მერე ხდება ეს ყველაფერი. მაგრამ ანუ არსებობენ გოგოები, ვინც აი ახალი დაწყებული აქვს თქვა ეს ყველაფერი და მალე აღწევენ წარმატებას. ეგეც გამართლებაზე არის და სხვა შორის ძალიან კარგი რჩევა მაქვს ინსტაგრამზე, ვისაც კიდე დაწყება. მოკლედ ამ ყველაფრის ძალიან კარგი გამოსავალია რილსების დადება, იმიტომ რომ ძალიან მარტივად ხდებიან ამით პოპულარულები და ესეც რჩევა არის, რომ კვირაში სამჯერ დავდოთ რილსი, სამი ფოტო დავდოთ კვირის განმავლობაში, პოსტი ხო და სტორი დღის განმავლობაში 10 ცალი. ეს ან მართლა მეც მინახავ ხოლმე ხალხს TikTok-ზე. ხო, კი და მართლა გამართლებული. რაღაცნაირად ვერასდროს ვერ აი ამ ბოლდერს იმდენად დაკავებული ვარ, თუ არ ვიცი როგორ თქვა. ვერასდროს ვერ მოვავი თავი და ეს კვირაში სამი რილსი ვერ დადოთ, რა პოსტებს კვირაში სამი სტორი და ოუშენ. ბევრთან თანამშრომლობ და უეჭველი ვერ დავდო. და გოგოები მყავს მეც გამწერი ქართველები, სხვა შორის ვინც აი ამ რილსების შედეგად აი მილიონი ნახვები აქვს და 2 მილიონი ნახვები აქვს და ძალიან გაეზარდა მასა, ხო, აუდიტორია. სხვათა შორის აი რილსებთან დაკავშირებით, რასაც ვაკვირდები, აი თუნდაც ცნობილი ხარ თუ არ ხარ, ცნობილი არ ხარ, შეიძლება რამდენი გამომწერი ყავს, როცა რილსებს ნახულობ ხოლმე, არის რილსები, რომელსაც აქვს აი 10000-ის ნახვა და უცბად 20 ნახვა. ხო, ანუ რა ძალიან შეიცვალა და აი ინსტაგრამში შეცვალა ალგორითმი, ამბობენ რომ ვერ გავიგეთ მოთხრა რა შეცვალა და რა უნდა გამოგეთეთ, მაგრამ ნუ მაინც რეცეპტი ესე რომ თქვათ არის, რომ ბევრი რილსი დადეთ და ბევრი რილსი დადეთ. სხვათა შორის ძალიან ბევრი მაგალა კიდე და გამართვა 50-იანი ჩელენჯი რილსის, ანუ ყოველ დღეს, მაგრამ ნუ არ იქნება უფრო საინტერესო. ყოველ დღე რა უნდა გადაიღო? ხოლმე მარტივი რაღაცები და ეგრე რომ იღებენ, მე რამოდენიმე ვიდეო უარდება ფაილს და ძალიან ბევრი ნახვა აქვს და ასე შემდეგ რა. ანუ კიდე რჩევა გოგოებს, რომ აი თუნდაც 3-4 ვიდეო რო გადაიღოთ და თავშოთ არათ ეს ას ნახვას, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ცუდი კონტენტი იქაც, ეს ნიშნავს, რომ უბრალოდ მეხუთე მეექვსე გავარდება და გახდება ვაი. მართლა ხანდახან აი იმ ფილოს შემოვიდა ხოლმე რილსის გადაღებაში, აი ერთი კვირის განმავლობაში ვიღებ ხოლმე და აი ბაკვდები დამუშავებას ყველაფერს და უცებ აი ცოტა ნახვა და მე უბრალოდ 5 წუთი რომ ამუშავებდი და აი რაღაცა უაზრო და აი უბრალოდ რომ დღეს რაღაცა დავდო და უბრალოდ სკიფარ გავაკეთა. მაგასაც უკვე ხო წარმოვიდგენ ხა ის დავდო თუ არ დავდო და ირო დავდო და კონკურენცია გაიზარდა და მაგიტო არ ვიცი, მაგრამ ხდება ხოლმე ინსტაგრამსა აგეგეთი. ზოგადად ორგანული ნახვები ძალიან შემცირა ინსტაგრამმა და სხვათა შორის ანუ ინსტაგრამს რო შეიძლება აი დარი ფოლოვერების გაუქმება, დარი ფოლოვერების გულის მოკრო ადამიანი რომელიც არ იყენებს თქვა ინსტაგრამს გაუქმებული აქვს, მაგრამ შემაინც ყავდი დაფოლოვული და მაგით ენგეიჯმენტით გიდაბლდება და მირჩევნია რომ თქვა რა 20000-ით დაბალი ფოლოვერები მოყავდა, შვიდე ენგეიჯმენტი ყავდა დაბალი, იმიტომ რომ
engagement-ი რო დაბალი გაქვს, მე ფოტოებსაც აღარ ვგდებ სხვებს და ასე შემდეგ. ფოტოებს კი. ეგრეა ნამდვილად. მოკლედ ახლა გადავიდეთ ყველაზე საინტერესო ნაწილზე. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი კითხვა მოგდი სამასთან დაკავშირებით, როგორ ამუშავებ ფოტოებს. აა, აპლიკაციები იყენებ ამას. ხო, ძალიან ბევრი მეკითხებით ხოლმე, როგორ ვაკეთებ სურათებს და ძალიან მარტივად ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არც ერთ აპლიკაციას არ ვხმარობ ფილტრებს. როგორ გაუცრუდებათ იმედი ახლა კითხებოდა. ფილტრებს არ ვიყენებ საერთოდ, ანუ ფოტოს ვიღებ ჩვენ განათებაზე, ან ყოველთვის განათებას ვარჩევ ხოლმე რა. მაგალითად აი თუ რუბლიანი ამინდა, არ ვიღებ საერთოდ სურათს რა. დავდო ხოლმე მზეს ან რაღაც დღის შუქს რო. აი ძალიან რთული იყო, მართლა ძალიან და უბრალოდ აი კამერა როლში ვარ, რო შევდივარ, ფოტოს რო ვიღებ, მაქედან ვუწევ ან brightness, ეგეთ რაღაცებს შუქს მაღლა დავა, всё დამთავრდა. მაგრამ როცა საუბრობთ იმას, რა ქვია, შავთეთ ფოტოებს როცა ვეხებით, VSCO მოსწორებს თქო. ხო, VSCO ზედაფისკო. მაგას ვიყენებ ხოლმე და ხანდახან პეზას. და всё. სხვა არასდროს არ ვაედიტებ ფოტოებს, ეგრე ჩემი დაედიტება. ვიდეოებს რო ვიდეოებსაც ტელეფონით ვიღებ, პროფესიონალურად. ვიდეოებს რო ტელეფონით ვიღებ ხოლმე, მაგრამ არის ხოლმე რაღაც კამერა მაქვს იქით და მაგასაც ვურევ ისე რომ ვთქვათ და ვამუშავებ ტელეფონში iMovie ქვია აპლიკაციას და მანდ რო ვამუშავებ, თუ ვთქვათ ფერები მინდა დავადო ტეზას ვიყენებ, ან დაზკამ. აი აქ მოვაგდოთ. მაგას ვიყენებ ხოლმე და всё, ვიდეოებსაც აი იშვიათად. ეს ის ხოთ შორს ჩვენს ვიდეოებს არ ეტყობა, რომ ტელეფონით არის გადაღებული, იმდენად ხარისხიანი და ესეთ პროფესიონალური. ხოთა შორის ეს რა ქვია, როდესაც მინდა მაკრო კადრების გადაღება, ანუ მოზუმებული როარი ახლო კადრით, მაგას ის ტელეფონით ვიღებ ხოთა შორის, მაგრამ გამოვიწერე გერმანიაში რო ვიყავი, რაღაც ლინზები არის სპეციალურად ტელეფონისთვის. აი აქ უკეთდება უკან და აქ სხვადასხვა ლინზები და მაგით ვიღებ ხოლმე და ძალიან კაი და ხარისხიანი გამოდის. ხო, სხვათა შორის ძალიან კარგი ჩავარის, იმიტომ რომ ვითარ არ ვუდავთ არ უნდა და არ აქვს საშუალება რომ იყიდო სპეციალური კამერა. სპეციალური კამერა, რომლის ლინზა ცალკე რაღაც 10000 ლარად ძალიან ხარჯებთან არის დაკავშირებული, ძალიან კარგი აზრია რომ კი ლინზა გამოვიწეროთ ტელეფონის მეომობას და გადავიდეთ. კი, არსებობს ყველანაირი ფასის ხარისხების მიხედვით და შეგიძლიათ ძალიან კარგი ალტერნატივა არის ყველა ტელეფონისთვის, არის მე მგონი სხვადასხვა. კი, ძალიან კარგი, ესეც შვედიერი რჩევა არის და სხვა შორს ეხარა თუ აკურდები ტენდენციას. შემოვიდა თქოს დაუმუშავებელი უფილტრო ფოტოები. სხვა შორს ერთი წელი უკვე იყო და არც მომწონს რა დაუმუშავებელი ხო, ვიღაცა სხვასთან შეიძლება შევიდე და მომეწონოს, მაგრამ ჩემი ისე ანუ არ ვიცი, რაღაც ჩემი ნიშაც თქოს ეგ არის რომ დაუმუშავებელი. ან თითქოს დაუმუშავებელი, რაღაც მინიმალურად რა არ უნდა ეთქვა. ძალიან კარგი, მოკლედ მადლობა ასეთ საინტერესო რჩევებისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გამოვადგებათ გოგოებს და ძალიან დაგმარებით, რომ გამოგაგდებათ.